დიდი მადლობა, რომ ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე საუბრობთ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში ალბათ უნდა დავიწყოთ იმ მოტივებით, რომელიც შეიძლება ჰქონდეს საპატრიარქოს, მაშინ როდესაც საერთაშორისო დღეს, რომელიც აღინიშნება მთელი მსოფლიოს მასშტაბით, უპირისპირებს უფრო ლოკალურ და ადგილობრივ თარიღს და არ ქმნევს ამ ყველაფერს ოჯახის სიწმინდის დაცვის დღეს, რა შეიძლება იყოს საპატრიარქოს მთავარი მამოძრავებელი მოტივი ამ შემთხვევაში? მოგესალმებით. თემა, რა თქმა უნდა, ძალიან სენსიტიურია, ძალიან ფაქიზი. ჩვენ ხედავთ საზოგადოებაში რამხელა ღელვარება გამოწვეული. უნდა გვახსოვდეს, რომ ტრადიციული ღირებულებები, ამ შემთხვევაში ოჯახი, რა თქმა უნდა, მართლმადიდებელ ქრისტიანთათვის ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობის და ძალიან დიდი სიწმინდის საკითხი, თემა. ამდენად მე სავსებით მესმის იმ ადამიანების, ვინც დღეს ცდილობენ ოჯახის სიწმინდის დაცვა გამოხატონ ისე, როგორც მათ შეუძლიათ. მეორეს მხრივ, ჩვენ ხედავთ ასევე არატრადიციული ორიენტაციის ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ თავიანთი უფლებების დაცვას. მე ვისურვებდი, რომ ორივე მხარე, როგორც ქართველებმა და როგორც ერთი სახელმწიფოს წევრებმა, გამონახონ საერთო ენა ერთი პლატფორმაზე, და ეს პლატფორმა არის ერთიანი, ძლიერი, მშვიდობიანი საქართველო. ჩვენ სხვა სამშობლო არ გვაქვს, ჩვენ სხვა საქართველო არ გვაქვს და ჩვენ უნდა ავაშენოთ მშვიდობიანი საზოგადოება და სახელმწიფო. მამაიაი, ამ ყველაფერში როგორი უნდა იყოს საპატრიარქოს როლი და როგორი არის? არის თუ არა საპატრიარქო მორალურად ვალდებული გაემიჯნოს ყველა იმ ქმედებას და განცხადებას, რომელიც თავის თავში არის სიძულვილის მატარებელი, აგრესიის მატარებელი? ჩვენ დღეს ნახეთ თბილისში, ცენტრალურ ქუჩებში მოძრაობდნენ ადამიანები, რომლებიც ავრცელებდნენ დისკრიმინაციულ და შეურაცხმყოფელ აზრებს, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ესე თუ საპატრიარქოს არ ქონდა ამასთან დაკავშირებით ერთიანი და ესეთი რადიკალური პოზიცია. მე ვფიქრობ, საპატრიარქო გამოხატავს, რა თქმა უნდა, ამ საკითხზე პოზიციას. ეკლესიას არაერთხელ დაუფიქსირებია, რომ ყოველგვარი ძალადობა ეწინააღმდეგება ქრისტიანობას, ეწინააღმდეგება ჩვენ სარწმუნოებას, და თუ ეს ზოგიერთისთვის კიდევ რჩება გაუგებარი, რა თქმა უნდა, მათ კიდევ უნდა განემარტოთ და აეხსნათ, რომ ძალადობა, ზიზღი, სიძულვილი, აგრესია, ბილსიტყვაობა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის სრულად ანტიქრისტიანული და ანტიმორალური მდგომარეობა. ამიტომ მე ერთადერთი გამოსავალი, რასაც ვხედავ და რაც მინდა ვიხილოთ ჩემს ქვეყანაში, ეს არის სოლიდარობა ერთმანეთის მიმართ, მშვიდობა და სიყვარული. და რა თქმა უნდა, საპატრიარქომ და მართლმადიდებელმა ეკლესიამ ლომის წვლილი ამ საკითხში უნდა შეიტანოს. დიახ, მამაილია, საინტერესოა, ხშირია ისეთი დაჯგუფებები და ბევრი დაჯგუფება გვხვდება ჩვენ საზოგადოებაში თუნდაც, რომლებიც ქრისტეს სახელით ამბობენ, რომ ქრისტეს სახელით უბძვით, ამის მიუხედავად ისინი ადამიანებს არბევენ, არაერთით როგორც მაგდამახსენა ძალადობრივი და აგრესიის შემცველ აზრებს აურცელებენ. აი, ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? ნამდვილად მორალურია ესეთი ადამიანები ნების მხრიდან ქრისტეს სახელით მსგავსი ტიპის აქციელების განხორციელება? ჩვენ გვაქვს უდიდესი პრობლემა, რომ ადამიანების დიდმა ნაწილმა არ იცის ქრისტე, ქრისტიანობა, ქრისტეს სიტყვა, იმიტომ რომ არ კითხულობენ სახარებას, ან თუ კითხულობენ არესმით და ვერ ცდებიან მის შინაარს. ჩვენ მთელი სახარება, ეს არის ადამიანის განურჩევლად მისი ცოდვილიანობის და მისი მდგომარეობის, ადამიანის სიყვარულის და პატივისცემის ქადაგება. ეს არის ქრისტიანობა. ყველას გვახსოვს ეს მაინც, რომ როდესაც მეძავი ქალის ჩაქოლვას აპირებდნენ ებრაელები, ქრისტე ეუბნება, რომ ვინც უცოდველია, პირველმა მან ესროლოს ქვა. და ადამიანებს შერცხვათ, რადგან უცოდველი არც ერთი იყო და ყველა გაქრა იმ ადგილიდან, ყველა გაიწუწა, ყველა გაიპარა და დარჩა მხოლოდ ქრისტე და ეს მეძავი დედაკაცი. ხოლო აი ეს ბრბო, ქვებით მოღერებული, ჩასაქოლად მომზადებული, გაიპარნე. ესე იგი, სინდისმა გაიღვიძა მათში და ქრისტეს სიტყვამ ამხილა ისინი.
და რა თქმა უნდა, მორალი ძალადობით დაცული არ არსებობს. ეს ძალადობა თვითონ არის ამორალური მდგომარეობა. ამდენად ეკლესიას რა თქმა უნდა რჩება უფლება მორალის ქადაგების, მაგრამ ეს ქადაგების ენა ერთადერთი იყო და არის სიყვარული და არა ძალადობა და არა უხეში ფორმები, რა თქმა უნდა. მამა ილია, გვაჩვენეს თუ არა ბოლო მოვლენებმა და რამდენიმე დღის წინ ასევე გამართულმა აქციამ, რომლის დროსაც გამოჩნდნენ ზუსტად, ასე რომ ვთქვათ, ფაშისტური დაჯგუფებები და საპატრიარქომ ხაზი გაუსვა იმას, რომ მთავარი აქციის მონაწილეებმა ხელი შეუწყვეს ამ ორგანიზაციის გამოჩენას და ისინი იყვნენ, ასე რომ ვთქვათ, მააპროვოცირებლები ამ ყველაფრისა. აი ამ მოვლენებმა გვიჩვენეს თუ არა ის, რომ საპატრიარქოსთვის შეიძლება უფრო მისაღები იყოს ფაშისტური ორგანიზაციების პოლიტიკა, ვიდრე იმ ადამიანების, რომლებიც მკვეთრად აფიქსირებენ თავიანთ მოსაზრებას და ხას უსვამენ თავარ გზავნილს, ასე რომ ვთქვათ, ეს გზავნილი არის არაძალადობას. ფაშიზმი, რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი სენი და უდიდესი საშიშროება კაცობრიობისთვის. ფაშიზმი დაგმობილია, ყველა ვიცით, და აბა რას ვზეიმობთ 9 მაისს და რატომ არის ის სახელმწიფო უქმე? თუკი ესე იგი შესაძლებელია ისევ ფაშიზმით ვიღაცები მოქმედებდნენ და მანიპულირებდნენ. ფაშიზმი ცალსახად ანტიეკლესიური, ანტიქრისტიანული, ანტიჰუმანური, ანტიადამიანური და ანტი სოციალური მოვლენაა, რომელსაც რა თქმა უნდა ეკლესიამ ყოველთვის და მუდმივად უნდა უთხრას არა და კიდევაც ეტყვის ამას და კიდევაც ეუბნება ამას, რადგანაც საეკლესიო ცნობიერებისთვის და ქრისტიანობისთვის ეს არის სრულიად საწინააღმდეგო პოზიცია.